საათში ამ თავარი 9-ზე ბატა იაკობაშვილთან და დიგო ჯოჯოასთან ერთად. თავარი არც ის გუნდი წარმოგიდგენთ. Ვინი თანამშრომლებს გვარამია მელიას ტანდემთან? პოლიტიკური კონსულტაციები ოპოზიციის ლიდერებს შორის. მელია გვარამიასთან ჩვენ კომუნიკაციები ქონია, ისე რომ მომავალში გვექნება ჩვენი კამპანიით დავკავდებით, ისინი თავის კამპანიიდან დაკავებული, მაგრამ მომავალში კოორდინაციას და ერთმანეთთან კონსულტაციებს ვაპირებთ. ტაძრის სრული და დაუყოვნებელი კონსერვაცია, რაც წერენ საერთაშორისო ექსპერტები გელათის კომპლექსის მდგომარეობაზე. დრო იკარგება, პრესტები ჩვივა, ხალხების მიმოსვლა ძალიან ბევრია, უცხოელები ჩანან, მაგრამ რეალურად არაფერი არ ქერდება. სამუდამო პატიმრობა საზარელი დანაშაულისთვის ფემიციდის საქმის რამდენიმე თვიანი განხილვის შემდეგ ლოძის სასამართლო მდელმა ნამაზოღლი დამნაშავეცნო. მოსამართლეთა კოლეგიის განაჩენში წერია, რომ 44 წლის მამაკაცმა 24 წლის მეუღლე განსაკუთრებული სისასტიკით მოკლა. ასევე ირკვევა, რომ სამი შვილის დედა ნამაზოღლისთან მუდმივად ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობის პირობებში ცხოვრობდა. Სწორედ გაუსაძლისი რეალობიდან თავის დაღწევის მცდელობა გახდა როზეტა ყალიჩავას მკვლელობის მიზეზი. ახალგაზრდა ქალი შვილებთან ერთად საქართველოში გეგმავდა დაბრუნებას, რაც საბედისწერო აღმოჩნდა. ყალიჩავა მოძალადე ქმრისგან თავის დაღწევა ვეღარ შეძლო. ნამაზოღლი მცოლით სივი არაღით მოკლა და კვალის დასაფარად ნაქირავები ბინის დაწვა სცადა. ჩვენი ჟურნალისტი ნინა მაჩაბელი გვერდება თემით პირდაპირ ეთერში. ნინა, როგორია მსჯავრდებულის პოზიცია, თუ ისარგებლა ნამაზოღლიმ სიტყვის უფლებით სასამართლოზე? Რამდენიმე თვიანი სასამართლო განხილვების დროს საქართველოს მოქალაქეს, რომელიც უმძიმესი ბრალდებით იყო დაკავებული, სიტყვის უფლებით არ უსარგებლია ჩვენი ინფორმაციით და როგორც ვრცელდება ინფორმაცია, ტელმა ნამაზოღლი არ აღიარებს დანაშაულს და უფრო მეტიც, როდესაც მოსამართლე დასაბუთებულ გადაწყვეტილებას, ანუ განაჩენს აცნობდა საზოგადოებას სასამართლო დარბაზში, ბრალდებულმა არ ისურვა ყოფნა შიდა ტერიტორიაზე და შესაბამისად მოსამართლეს მიმართა, რომ ის დატოვებდა სასამართლო პროცესს. უფრო მეტიც, მსჯავრდებულის უფლებადამცველი აპირებს, რომ ზემდგომ ინსტანციას მიმართოს და გაასაჩივროს სწორედ ზემდგომ ინსტანციაში უვადო პატიმრობა, რომელიც ლოძის რაიონულმა სასამართლომ გამოუტანა საქართველოს მოქალაქეს და იმ მტკიცებულებებიდან გამომდინარე, მყარი მტკიცებულებებიდან გამომდინარე, რომელიც საქმეში დევს, სავარაუდოდ ეს მიმართვა ზემდგომ ინსტანციისთვის შედეგს ვერ გამოიღებს და საქართველოს მოქალაქეს 44 წლის ტელმან ნამაზოღლის მოუწევს მსჯავრის პოლონეთის ციხეში მოხდა. სამძიმე მდგომარეობაში ვიყავი ჯამთობების ხედან, მაგრამ იმის სიხარულმა, რომ ეს განაჩენი გამოუტანეს, მაგას ყველაფერი დამავიწყა, ტკივილის და ყველაფერი. 24 წლის როზეტა ყალიჩავას წამებით მკვლელობისთვის მის მეუღლეს 44 წლის ტელმა ნამაზოღლის სამუდამო პატიმრობა მიესაჯა. გადაწყვეტილება პოლონეთის ქალაქ ლოძის რაიონულმა სასამართლომ მიიღო. მოსამართლეთა კოლეგია უმძიმეს საქმეს რამდენიმე თვის განმავლობაში იხილავდა. დანაშაულის დეტალები განაჩენში სრული სიზუსტითაა აღწერილი. საბოლოო დოკუმენტში მითითებულია, რომ უკვე მსჯავრდებულმა კაცმა სამი მცირეწლოვანი შვილის დედა 2022 წლის მაისში განსაკუთრებული სისასტიკით მოკლა. კვალის დაფარვის მიზნით კი ნაქირავები ბინის დაწვა სცადა. ტელმან ნმ მკვლელობა წინასწარ დაგეგმა, ამიტომ მან საკუთარი სამი შვილი დატოვა მანუფაქტურაში მეგობრების მეთვალყურეობის ქვეშ. სახლში დაბრუნებისას კი იყიდა 5 ლიტრი ბენზინი, რომლის საშუალებითაც ბინის დაწვას აპირებდა. მისი მეუღლე, რომელსაც კისერში რამდენიმე ჭრილობა ჰქონდა დანით მიყენებული, ადგილზევე გარდაიცვალა. ბრალდებულმა ოთახში ცეცხლი წაუკიდა დივანს, თავი დაისახიჩრა და აივანზე ცოლის ხედრის გვერდით დაწვა, სადაც მეხანძრე მაშველებმა იპოვეს. ჩემი ბიჭი ვერ მოასრო, ეუბნებოდა თორმე ურეკავდა, კარი არ გაუღო, მაგრამ შემოაწურია იმ ამკარები. მოკლული ქალის დედის მონაყოლით მკვლელობამდე რამდენიმე წუთით ადრე როზეტა ყალიჩავას გაფრთხილება ძმამ სცადა, რომ ქმრისთვის კარი არ გაიღო, თუმცა ოჯახის წევრის სატელეფონო ზარმა ახალგაზრდა ქალის გადარჩენა ვერ შეძლო. მოძალადე ქმარმა ნაქირავე ბინაში ძალის გამოყენებით შეაღწია და ცოლი ადგილზე ცივი იარაღით მოკლა. ვამბობდი რატო გაუღო კარი, მეთქი და ამაზე ნერვიულობდი, იქ რომ ჩავედი ბავშვების წამოსაყვანად, მაშინ მეთქა იმან პოლიციამ, რომ ჩამწვეული იყო კარებიო, ჩვენ რომ მივედითო თუ არა, გაღებული არ იყო. ყველამ უნდა დაისაჯოს ასე, ვინც ასე იქცევა და სადისტად ექცევა თავის მეუღლეს. თუ არ მოსწონს, გაუშვას თავი გზაზე, თუ არა და რატომ უკლავს დედაშვილებს, რატომ გამამწარა.
Am să stăcim globis motivi ojachmat sahla hangaigo. Sisclis samartli sakmis masale bidan. Irkuavarum Rozeta Qaliçavas. Shvitsliyanit anjuisgan tavis daghceva da shulebtan ertad sakartveloshi dabruneba undoda. Gamodziebis mier mopovebuli masalebit sami shvilis deda am gzit tsdilobda mozalade kmrisgan tavis daghcevas. Kalisam chanapikris gagebis shemdeg ki mshchavrdebulma misi mokla ganizraha. Mosamartleta kolegiis umzimesi ganachenis mosmena Telman Namazoglim aris urva da sasamartlot darbazi datova. Manar Moisura moesmina dasabuteba, kartulmam shvidat miigom katsri sajjeli, romelic ar aris sabolo, magram ganatskhada rom ver moesmenda, misi azrit tsrul dasabutebas, amitom politsia mis sasamartlo darbazidan gaiqvana. Telman Namazoghli danashalu saraghi arebs, tumtsa sakmis masalebshi devs khalak lodzis politsiis mier gatsemuli shemakavebeli orderi. Dadganilia aseve rom moklulis bavshebis sistematiurad uqurebdnen rogor jaladobda mama dedaze, rogor fizikurad aseve psikhologiurad. Sicudilamde, ciotahnit adre, ucstă odhitli scali, da sahmare plat saparis jurist, stau ca ușirdada da sahmare bastchova. Ojahuri zaldobis, irterti boloșem tchovistro scali, ludzis polițist gang opleba și gada iguanes. Enis barieris gang borozeta kalichavam poliție leps kargad vera uxna. Ramzimem tgomare ubașim opeba da da kali maleve, salhši gama ușes. Kaski șema ca obeli orderi gama uzeres tumca sabolod, tanașauli samartal damcaveb ma vera hkwetes. Kalze zaldobis esaheb informire buli o sakartuls și negan sakmeta saministrots. Polonetis policiam ar moaxtina shesabamisi reagireba, shemoiphargla mkhlod amkhlod administratsiuli samartlo tsarmoebit da shemakabeli orderi gamouzera mozalades, ris shemdgomats mskhverpli dabrunda sakhshi da mozaladets gamoshebuli ikna politsiis shenobidan. Am paktebis shesakheb araperi itsoda akhalgazrda kalis ojakhma. Darzu sidzes arta satshems meuqlis aravis arapeli arshi ushnebia. Ise ikceoda viton khalkhis tsin da khalkhis imit. Da es 12 zaladobis. Chemtvis ar utkhonda tamarisvis utkhas rats 7 tseli ertad aria. O etis zaladobis mskhvetri viqavio da rato utmenda da rato mitanda amden zaladobas arvis. Khalaki Lodzis sasamartlos mosamartleta kolegiis gadaqvetelebas Telman Namazoglis poloneli advokati zemdgom instantsiashi gaasachivrebs im motivit rom katsi tsolis umzimes mqvelobas araghiarebs ukve arsebuli ganachenit sasjelis tavsuflebis uvado aqvetis gadaxedvis botkhovnis daqeneba mshjavrdebuls minimum 25 tslis shemdeg sheezleba patimrobastan ertad mosamartleebma 44 tslis kats sami shvilistvis soliduri kompensatsiis gadaxda daakisres bavshebi romlebits akhla sakartveloshi Bebiestan ცხოვრობენ 200.000 zlots მიიღებენ. Ახალი გაფართოებისთვის ემზადება პოლიტიკური პლატფორმა, რომელზეც ბოლო ორი თვის განმავლობაში ყველა საუბრობდა და რომელიც ოფიციალურად მხოლოდ გუშინ გაფორმდა უკვე მზად არის თანამშრომლობისთვის. გვარამი ამელია სტანდემი ადასტურებს, რომ კონსულტაციები დიდი ხანია მიმდინარეობს, შესაძლო პოლიტიკური პარტნიორების წრე ბუნებრივად არის განსაზღვრული. Ახალი თანამშრომლებს პროდასალურ ძალებთან, ვინც ოლიგარქის რეჟიმს დაუპირისპირდება. ასეთი ვითარება კიდევ უფრო აღიზიანებს ქართულ ოცნებას მართველი პარტია სულ და უფრო და უფრო ზრდის თავდასხმების ინტენსივობას. Obas ახალ ოპოზიციურ გაერთიანებაზე. Თემაზე დეა მამისეიშვილი მუშაობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს დეა გისმენთ. Ახალი პოლიტიკური განხილვის მთავარ თემად ნამდვილად იქცა პოლიტიკოსებს აქვს კითხვები თუ როგორია ახალი წევრების გეგმები, რა მოხდება, როგორ დაკომპლექტდება ერთობა, რომელიც უკვე გაფორმდა და ძალიან დიდი აჟიოტაჟი და გამოხმაურება ნამდვილად მოიპოვა ნიკა გვარამიასა და ნიკა მელიას ერთობამ. თავდასხმის ავანგარდშია ბუნებრივია ქართული ოცნება, მართალია ხელისუფლება წარმატებებს არ უსურვებს და არ პროგნოზირებს ნიკა გვარამიასა და ნიკა მელიას შემთხვევაში, მაგრამ პრინციპში ქართული ოცნების რეაქცია ყველაფერს ცხადყოფს და ყველაფერს ააშკარავებს, მათ შორის რეაქცია და ღელვა, რომელიც არის ოლიგარქის გუნდში, ნათლად ადასტურებს იმას, თუ როგორია ნიკა გვარამიასა და ნიკა მელიას წარმატების შანსი. Ახალში სიახლეები მალე იქნება. Შესაძლოა გვარამია მელიას ერთობა კიდევ უფრო გაფართოვდეს. Პოლიტიკური სუბიექტები მოლაპარაკებების მიმდინარეობაზე თუ სამომავლო პერსპექტივებზე ღიად საუბრობენ. მათ რიცხვში ზურა ჯაფარიძე ამბობს, რომ ახლა არა, მაგრამ უახლოეს მომავალში შესაძლოა გვარამია მელიას გზები მასთანაც გადაიკვეთოს. Bine, vă rămâne să ne comunicați Conia, vici rolul momorocit cu Kneba, ce joi am tu ce e ha, ce e în sac mesoa că tept, ce e în absolut hoși gulis cu ghicimele sau sub drua, ce e în campanii tau ca au debit, și sinist au și campanii tale, dacă au pun magra. Momoval și coordinația asta, directament în consultație, sau apidă. Pekrisa de molaparekebis procesi e Khadija Deganoidzets. Jer upartio politikosi male kvpirdeba imis kamkhelas, tu romel platformaze sheacherebs archevas, da vis airchevs mtavar mokavshiret 20-24 sarchevnebze.
Armata Bebi, Ahal Platforma, Radfaunda, Mem, Kondada, Max, Contacte, Nikastanac, Me, Daima Demiere, Dalian Beuri Adamian, Romelici, Karis, Mekustel, Patiuscem, Namdulat, Dalian Nishnalovania, Sinergiu, Liertova, Račehova, Čem Gadat Fotilebeps, Adačem Gadat Fotilebeps, Konkretulat, Rad Platforma, Zarogor, Viktebi, Amas Radfaunda, Ucilebot, Kwen, Getwit, Pirol Rikši. Ნაციონალები ამტკიცებენ, რომ მხოლოდ ხუთიანი გამოხატავს სააკაშვილის ინტერესს. Პარალელურად შანსებს უზომავენ გვარამია მელიას ერთობას. ცნობილი გამოთქმით გიპასუხებთ, ვერავინ გახდება რომის პაპზე უფრო კათოლიკე. Მე მგონი გასაგებია ყველაფერი მიხეილ სააკაშვილზე, უფრო მიხეილ სააკაშვილი ვერ გახდება ვერა. აირჩევენ პარტნიორობის გზას, ზადავარ შევხვდეთ. აირჩევენ კონკურენციის გზას, ზადავარ შევხვდეთ. ამ პარტიებმა და სხვა პარტიებმა 5%-ზე მეტი მიიღონ ჩვენი Guinda tu ar guinda, mă guicesc, stai neapărat la tu barieri, sorgat mă la haos partie, bici, oameni din surul lui Smith, dar politicul procese ca lumea să vermu ahtene. Tumsa naționalului Mudzraupis am șiș, sapudzueli Arakus. Mihail Saakashvili, Ahal Magzavnil ma Arda Ahovna. Mihail Saakashvili, dalem harat de gaz, hutianse. Hutian, iar mi se arcevani. Da, arabitari gadahra, arcmarjun, arcmarjun, mi se canarikneba. Mi se arcevani, ceva hutian. Mihail Saakashvili arga da hrila. Isam harat de gaz, hutian, tanahlos. Mesame prezidentis gzamnili, misma dedam, Giuli Alasaniam gahmovana. Și apasa gvaramia melias ahlat da puznebuli ertobat. Mă mi-a gustat o medie arab, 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 o Guaramia Melias ertoba da ahali politikuri zala kartul realobashi, arts kartul otsnebashi moszont. Sakhelisuplo message box-e gansazgrulia da utsvleli, tan imdenad gansazgruli da utsvleli, rodesats Qobakhidzis dghevandel gamokhmaurebas usmen. Rats meti 2%-ni 3%-ni partia sheikhneba, es aris kargi imisatvis rom chven sabolot miivghot sakmis umralesoba parlamentshi. Ფიქრობ რომ ზუსტად იგივე გუშინაც თქვა. ჩვენი ამოცანა არის საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღება და ეს პროცესები რომლებიც ვითარდება გულისხმობ 2-3%-იანი პარტიების შექმნას ჩვენ გვიზრდის იმის შანსებს რომ მივიღოთ საკონსტიტუციო უმრავლესობა. Principiul martla tkva. Gushinac da dghesac Qobakhidze komentarebshi identuri igo. Sxvaoba mkholod halstukhis tsvlileba igo. Magram rasats premieri ambobs, igive simeorebs otsnebis qvela tsevri. Chven tan nakhmavart, ro eseti khalkhi dajgupdes tsartvas 2% natsionalur mozdraobas da rats kidev ertkhol gavamqarebs, imashro chven sakonstitutsio umravlesobit gavimarjvebt 22 sarchemebs. Gvaramiaze shemilia erti komplimenti tkva ro Saakashvilisgan gansqva Arutuchonia, Sajela, Sulebis, Data Segulebași, Peschide, Olodre, Teshi, Hankreba, de Hansoc Hreba. Როგორც ჩანსეს ოცნების ახალი პიარ სტრატეგია, რომ ოპონენტების დაბალ შანსებზე გააკეთონ აქცენტი და ხალხს დააჯერონ. Თითქოს პოლიტიკოსებს მართლა ცოტა რეიტინგი აქვთ. Იქვე თქვან, რომ თვითონ მთლად საკონსტიტუციო უმრავლესობით მოდიან და ხალხის გონებაში ჩაბეჭდონ, რომ ოცნება დაუმარცხებელია. Ახლა როგორც ჩანს ხელისუფლება მოქმედების ამ სტილზე გადავიდა, რადგან ძველი პიარ სტრატეგოსის მოშეს სტილი უფრო სისხლიანი ბანერები იყო. Criminalia Guaramea, criminalia Melia, ისინი არიან მძიმეწოდები დამძიმებულები მათ შორის თანა შემოქმედები იმ რეჟიმისა, რომელსაც ნაცმოძრაობა ერქვა და მათ გონიათ ახლა რომ ისინი შეეცდებიან რომ ნაცმოძრაობის იმ ელექტორატის გარეთ, ეგრეთ წოდებულ შუაში 20%-ში კიდევ მოიპოვებენ ხმებს. წარმოუდგენელია გუშინაც თქვი და მე თქვენ ჟურნალისტმა შემისწორა ნაცი ნაცია, ქალი ქალია და კაცი კაცია. კი, ასეა. Ритმა ესე უფრო ერთ გადაადგილა კაცი და ქალი გადაადგილა და გავიზი ziare misi kada adgireba ritma upro kargi gamovida natsi qolts natsi ikneba rogo sheileba ekha agikhva konkurentat adamianebi da politikuri partia romelit zibzoleps imistvis ro rogorme 1 an 2% miigos ოცნების მღელვარება ავტომატურად ცემს პასუხს კითხვას. თulis თუ არა ხელისუფლება კონკურენტად მელია გვარამიას ახლა დაფუძნებულ ერთობას. Თუმცა წინ დიდი დრო და ბევრი სიახლეა. Უფრო მეც აპრილის თვეში გავიგებთ, როდესაც ახალი ერთობის პირველი პოლიტიკური ყრილობა შედგება.
Pasuhi cartului oținebis ultimatum Kiev și Sakartvelos Khelisuflebis motkhovnebs politikuri ironii tu qureben, tumca ironiis garaše pasuheben sakutari motkhovnebit. Dasruldes flirti Kremltan, sheçqdes dakhmareba sanktsiebis dazlevashi da gadaeces Ukrainas Mikhail Saakashvili. Khol damis shemdeg miichnevs shesadzeblat Kievi urtiertobebis normalizebas. Ukrainuli pasuhi imdenat mdzimi aghmochda rom politikur komentarebshi tavsheukaveblobit tsnobili Irakli Kobakhidzetski izurebuli gakhta ftkhilat sheerchia sitqvebi. Sakartvelos amjamindeli khelisufleba ყოფილი მაღალთანამდებობის პირების ევროპულ პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართვით არის განაცხადებული კიევზეც და ბრიუსელზეც. რამდენად ხისტია კიევის პასუხი თბილისს? ნინო სამყურაშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. დიახ, დავიწყოთ იმ განცხადებით, რომელიც რამდენიმე საათის წინ გააკეთა რადას უმრავლესობის თავმჯდომარემ დავით არახამიამ მთავარი არხის ეთერში, დღის სტუმარის ეთერში. დღეს დავით არახამია იყო, შეიძლება ითქვას, პირდაპირ და მან თქვა, რომ მას არ აქვს პრობლემა, რომ მაგალითად ვოლოდიმერ ზელენსკის დაელაპარაკოს იმაზე, რომ დაიწყოს ქვეყნებს შორის ურთიერთობების ნორმალიზება, მაგრამ იმისათვის, რომ ურთიერთობების ნორმალიზება მოხდეს, რამდენიმე ნაბიჯი საქართველოს ხელისუფლებამ თვითონ აქეთ უნდა გადადგას და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დღეს ოფიციალური კიევის მოთხოვნა არის ის, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება და გადაცემა მოხდეს ოფიციალური კიევისთვის და ამასთან დაკავშირებით დღეს საკმაოდ სკანდალური განცხადება გააკეთა დავით არახამიამ და ამასთან ერთად თქვა ისიც, რომ თუ ეს ნაბიჯები არ იქნება გადადგმული და საქართველოს ხელისუფლება უფლება მაგალითად უფრო მეც არის ყვის იმასთან დაკავშირებით და საქართველოს ეროვნული ბანკი თუ რა ხდება სანქციებთან მიმართებით, ხდება თუ არა საერთაშორისო სანქციების გვერდის ავლა, მაშინ საზოგადოებას კიდევ უფრო მეტი კითხვები გაუჩნდება და განსაკუთრებით კითხვები გაუჩნდებათ სტრატეგიულ პარტნიორებს. თავიდან ქართული ოცნება დღის პირველ ნახევარში იყო ძალიან მოზომილი უკრაინასთან მიმართებით, თუმცა დღის მეორე ნახევარში მართლმა პარტიამ შეცვალა თავისი ტაქტიკა და ისევ ის რიტორიკა დაიბრუნა, რომელსაც ისინი უკვე წლებიან მიმართავენ ზელენსკის ხელისუფლების მიმართ. Pasuhi Ivanishulis Mtavrobam, oficialuri Kievisgan ramdenime punktat gazerili miho. Volodymyr Zelenskis partiis ertertti lideri da radas umravlesobis tamjdomare David Arakhamia. Dghis stumartan intervyushi otsnebas urchevs Putinis rejimtan flirti da asrulos da dausabutos saertashoriso sazogadoebas, rom Ivanishulis gundi ruset sanktsiebis gverdis avlashi arekhmareba. Oficialuri Kievi zalashi tovebs tavis mtavar motkhovnasats, rom mesame prezidenti Mikhail Saakashvili otsnebis mtavrobam Ukrainas gadatses. Господин Кабахидзе впервые. Ძალიან მაინტერესებს, გუშინ დილით გაიღვიძა ირაკლი კობახიძემ და გადაწყვიტა, რომ ჩვენი ურთიერთობის ნორმალიზება უნდა მოხდეს. მე პირადად ვარ მზად უკრაინის მხრიდან, რომ დაველაპარაკო ჩვენს პრეზიდენტს იმისთვის, რომ მოხდეს ნორმალიზება ურთიერთობების, მაგრამ ამისთვის საჭიროა რამდენიმე ნაბიჯის გადადგმა, რომელიც საქართველოში ასევე პოპულარული იქნება. თვლით, რომ მათ უკანონოდ ხავთ დაკავებული უკრაინის მოქალაქე მიხეილ სააკაშვილი, მიუხედავად იმისა, რომ ჰქონდა მცდელობა ის გაგვეთავეს უფლებინა ან გაგვეცვალა. Moscovtan consultațiis shemdeg da amas adasturebs shveni dazverva isini ariqeben dasturs an nebartvas amis gaketebaze da amitom ar gvadzleben sashualebas rom gavatavisuplot Saakashvili. Es aris zalyan neli mtsdeloba moklan batoni Saakashvili. Ოფიციალური კიევისგან ეს ხისტი გზავნილები ოცნების მთავრობამ იმ მოთხოვნის საპასუხოდ მიიღო, რომელიც ივანიშვილის გუნდმა ომში მყოფ ქვეყანას გუშინ წაუყენა. მართველი პარტია ოფიციალური კიევისგან წინა მთავრობის მაღალი თანამდებობის პირების, ზურაბადეიშვილისა და გია ლორთქიფანიძის გადმოცემას ითხოვს. ორივე მათგანი ომში მყოფი ქვეყნის მთავრობაში მაღალ თანამდებობებს ახლაც იკავებენ. პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე თავის განცხადებაში დღეს ფრთხილი იყო. დავით არახამიას საპასუხოდ მხოლოდ ის თქვა, რომ ქვეყნებს შორის ურთიერთობებში რაღაცეები სიარხდება როგორც უნდა ხდებოდეს. Როდესაც კიდევ ერთხელ გერდება განცხადებები, მოწოდებები იმასთან დაკავშირებით, რომ სააკაშვილი უნდა გავათავისუფლოთ და ეს შემდეგ, ეს არის რბილად, რომ ვთქვათ, არასწორი, რბილად, რომ ვთქვათ, გაუგებარი. მე კომენტარს ამაზე არ გავაკეთებ. მე შეიძლება მქონდეს შემი შეხედულებები კონკრეტულ ადამიანებთან დაკავშირებით, რომლებიც მაგალითად რუსულ ენაზე მიმართავდნენ ქართულ საზოგადოებას ორი წლის წინ, მაგრამ არ მინდა ასეთ ადამიანებთან პოლემიკას შესვლა. ირაკლი კობახიძის ამ განცხადების შემდეგ ოცნება თავის გზავნილებში დღის მეორე ნახევარში უფრო ჩამოყალიბდა და ტრადიციული თავდასხმის რიტორიკა დაიბრუნა. შეტევა დავით არახამიაზე რუსულ სტილში მიიტანეს და თქვეს, რომ ოფიციალური კიევის სამი მოთხოვნიდან არც ერთი შესრულდება. არავინ ეკითხება არახამიას ფრენებს შეწყვეს თუ არა საქართველოს და რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ეს ერთი. და მეორე, დავარქვა თავის სახელი. მან მოითხოვა საქართველოს მოქალაქეებისათვის გართულებული მიმოსვლა რუსეთის ფედერაციაში. არახამიას ასეთ დამოკიდებულება არის იმ არამეგობრული დამოკიდებულების გაგრძელება, რაც არამხოლოდ არამეგობრულობას, არამედ მტრობას ნიშნავს ამ ქვეყნისას.
Omși mcopi cuernitan, tres, Zelenski sunt taurobis poziția gaimeora, radas cerma, opoziționerma Oleksei Goncharenko. Man ucrainul mediastan kidevert halgan marda, radom armuhteba, adeișulis adalurt kipanitis gadecema, ivanișulis halisuplebistus, șemdeki moutoda, ocnebis sunt taurobas, rusetan tanem șomloba daasulos. Mevar Aliko Gonchirenko Adesidan Gamarjoba, me minda gipasukhot. Sakartvelosa da Ukrainis urtiertobis normalizebistvis qualaperi martiva da. Saciroa rom kartvelma khalkhma, romelis chven zalian gviqvars, sabolot moishoros khalkhi, vints rusetan flirtchia, radgan sakartvelo rusetisgan Ukrainaze aranaklep dazaralebulia. Kveqnis 20% okupirebulia. Aravis ar gadmogtsemt ikamde, vidre kveqanas martavs khelisupleba, romelis faktiurat rusetis tamashtam Ოცნების მთავრობამ ჯერ უკრაინას, შემდეგ კი ევროკავშირის ორ ქვეყანას, გერმანიასა და ბელგიას, იუსტიციის ყოფილი მინისტრის დაკავებისა და გადაცემის მოთხოვნით მას შემდეგ მიმართა, რაც ზურაბადეიშვილი მარტის დასაწყისში უკრაინის გენერალურ პროკურორ ანდრი კოსტინს ოფიციალურ შეხვედრებზე ახლდა ბრიუსელსა და ბერლინში. Adeișului axenet, ce uți zalea sa interesul pe unul, sfata șuris? Es bidina Ivanișului, sa džaro șehodra politologeptan tertmetic listin, orietes sametic list od stahut septembers. Vașin džerki de premier ministri stanam de babazem copii Ivanișului, sura badeișul, scansa cu trebula dakeps. Șem de gmas principul da nici ercațat moihseni epsta imasa cambopsrom. Misi martolo bis pirobepsi, adeișului sau cateso cinomnic ikneboda. Adeișul zeme cargat maxos, merabișului rodisat smeubunebodarom. Ședierti magis sahșio. Rugur parketze ცხოვრობს და ძველი პირველი თაობის მობილური ტელეფონს ხმარობს უკვე რამდენი წელიწადია უკვე ჩვენთან მინისტრად მუშაობს უკვე რამდენიმე თვეა უკვე და არაფრის გაგონება არ უნდა და გაკარება ესეთი პრინციპული გაციაო აი მე რო ყოფილიყავი თავრობის ხეთაური ადეიშვილის დროს დარწმუნებული ვარ საუკეთესო ჩინოვნიკი იქნებოდა დღეს აი დარწმუნებული ვარ რომ ყველაზე კარგი ჩინოვნიკი იქნებოდა დღეს სახელმწიფოში ბიძინა ივანიშვილის ამ საქებარი სიტყვებიდან დაახლოებით ორ თვეში ზურაბადეიშვილი ოცნების პროკურატურის მიმართვის საფუძველზე ინტერპოლმა საერთაშორისო ძებნილად გამოაცხადა. თუმცა წითელი ცირკულარით ძებნიდან ადეიშვილი 2015 წლის აპრილიდან ინტერპოლმა თვითონვე მოხსნა. ოპოზიცია ზურაბადეიშვილთან დაკავშირებულ ამ ქმედებებს ოცნების მხრიდან ისტერიკასა და ფარისევლობას უწოდებს. Ქართულმა ოცნებამ თუ ვინმეს ან რამეს უნდა დააბრალოს ზოგადად ის რომ არც ინტერპოლი არც ევროჯასტი არც ერთი პარტნიორი სახელმწიფო არ ითვალისწინებს საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილებებს ეს არის სწორედ ქართული ოცნების ბრალი ძალიან კონკრეტულ საკითხებზე ამახვილებენ ყურადღებას. ის კი არა რომ ვილაპარაკოთ და ვითომ შევქნათ ბოლი, თითქოს ურთიერთობები ნორმალიზირდება. არა, ძალიან კონკრეტულ ამის ეთქვა. პირველი და მთავარი საკითხი. Mihail Saakashvili s-a განთავისუფლებს. Რიგი განცხადებები, როგორც დღეს კობახიძემ გაიხსენა, იქიდან ვიღაცების განცხადებები ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ, აქედან ესენი რას ბოდავდნენ და რეალს ლაპარაკობდნენ. Და გასაგებია, რომ ამის გამო უკრაინელები ნაწყენები არიან. Президент тут. Всі ми тут. Უკრაინაში პუტინის სისხლიანი ომის დაწყების შემდეგ საქართველოსა და უკრაინას შორის დიპლომატიური ურთიერთობები ფაქტიურად გაწყვეტილია. ვოლოდიმირ ზელენსკის უკიდურესი გადაწყვეტილებების მიღება მოუწია. Ჯერ უკრაინის ელჩი გაიწვია თბილისიდან, შემდეგ კი საქართველოს ელჩი გამოუშვა კიევიდან თბილისში. დავალებით, რომ ქვეყნებს შორის ურთიერთობები მოწესრიგდეს და მესამე პრეზიდენტის საკითხიც გადაწყდეს. Საბრძოლო მოქმედებები რუსეთის ტერიტორიაზე პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ მებრძოლი რუსული ლეგიონი კვლავ გააქტიურდა. Სოციალურ ქსელებში ვრცელდება კადრები, რომლებშიც შანს, რომ ლეგიონის ქვეითმა მებრძოლებმა და ჯავშან ტექნიკამ საზღვარი გადაკვეთა და რუსეთის ტერიტორიაზე გადავიდა. შეტევა ძირითადად კურსკის ოლქში განხორციელდა და ამბოხებულებმა რამდენიმე სოფელიც დაიკავეს. რუსეთზე განხორციელდა შეტევები უპილოტო საფრენი აპარატებითაც, ერთ-ერთი დრონი ქალაქ ბელგოროდის ადმინისტრაციის შენობას მოხვდა. Ეს რუსეთის ფედერაცია გამთენიისას უკრაინის მხარეს მებრძოლი რუსი მოხალისეების დანაყოფები რუსეთში შეიჭრნენ. საბრძოლო მოქმედებები კურსკის, ბრიანსკისა და ბელგოროდის ოლქებში მიმდინარეობს. საზღვარი ერთობლივი ოპერაციის ფარგლებში ლეგიონმა რუსეთის თავისუფლება მოხალისეთა კორპუსმა და ციმბერის ბატალიონმა გაარღვიეს. Пошли. Yeah.
რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნების წინ ეს მოვლენები მნიშვნელოვანი პოლიტიკური დარტყმაა კრემლისთვის, რომელიც სრულ პოლიტიკურ სტაბილურობაზე აკეთებს აქცენტს. უკრაინელთა მხარეს მებრძოლი რუსი სამხედროები თანამემამულეებს მოუწოდებენ რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებს უნდობლობა გამოუცხადონ. ლეგიონის მიერ გავრცელებულ ვიდეოშიც კარგად ჩანს თავისუფალი მებრძოლების გზავნილი. არ გაჩერდებიან მანამ, სანამ რუსეთს პუტინის რეჟიმისგან არ გაათავისუფლებენ. Мы идем, чтобы освободить вас от нищеты. Ჩვენ არ მოვდივართ იმისთვის, რომ მოუკლათ, წავშალოთ, გავანადგუროთ ან დავსაჯოთ ვინმე. ჩვენ იმისთვის მოვდივართ, რომ გაგათავისუფლოთ სიღარებისაგან და შიშისგან. გაგათავისუფლოთ ტერორისტული ორგანიზაციის დიქტატურისაგან, რომელმაც ხელში ჩაიგდო ძალაუფლება. ჩვენ მოვდივართ, რათა თქვენ შვილებს მივცეთ ნორმალური, ცივილიზებული მომავალი, სანქციების გარეშე, რეპრესიების გარეშე, უარჩევნო არჩევნების გარეშე, ნიშნულოვანი ღირებულებებით და რაც მთავარია, ომის გარეშე. პუტინი ძალაუფლების უზურპაციას 20 წლის განმავლობაში ახდენდა. Და რა მოხდა? Სანქციები, ეკონომიკური სტაგნაცია, სისხლიანი ომი, რომელმაც 400,000-ზე მეტი რუსი მამაკაცის სიცოცხლე და ჯანმრთელობა წაიღო. Მან პოლიტიკური კონკურენტები მოკლა და სრულ იზოლაციამდე მივიდა მსოფლიო ასპარეზზე. ჩვენ ისეთივე რუსები ვართ, როგორც თქვენ და ასევე გვაქვს უფლება გამოვხატოთ ჩვენი ნება. არ ვაღიაროთ სისხლიანი დიქტატორი რუსეთის პრეზიდენტად. ლეგიონი არჩევნებზე მოდის. დაგველოდეთ. Идёт на выборы. Ждите нас. რუსეთში სამხედრო მოქმედებებს მთელი დღის განმავლობაში რუსეთის თავდაცვა არ ადასტურებდა. თუმცა მას შემდეგ, რაც ბელგოროდის ადმინისტრაციის შენობას დრონი დაეცა და ადამიანები დაშავდნენ, კრემლს მოუწია ოფიციალურად დაედასტურებინა საზღვრისპირა ოლქში შეერაღებული ჯგუფების შეჭრა. ამის შემდეგ მოსახლეობის ევაკუაციაც კი დაიწყეს. ეს კი რუსი ოპოზიციონერი პოლიტიკოსის ილია პონომარიოვის პოსტია სოციალურ ქსელში. პოლიტიკოსი ბელგოროდის ოლქის სოფელი ლოზოვაია რუდკას გამათავისუფლებელი ძალების სრულ კონტროლ ქვეშ ყოფნას ადასტურებს. რუსეთი როგორც ჩანს არ აღიარებს, რომ პუტინის რეჟიმს ძლიერი მოწინააღმდეგები გამოუჩნდა. ამიტომ მომხდარში უკრაინის ხელისუფლებას ადანაშაულებს. მეგობრებო, დღეს ყველა ჩვენგანისთვის არც თუ მშვიდი ღამე იყო. მასიური თავდასხმა მოხდა უპილოტო საფრენი აპარატებით და ამის შესახებ უკვე გავრცელდა ინფორმაცია. სარაკეტო საფრთხე ჯერ არ არის აღმოფხვრილი. ჩვენი საჰაერო თავდაცვის ძალები კარგად მუშაობდნენ ღამით. დილიდან განხორციელდა შეტევა სოფელ ტიოტკინოზე. იყო დივერსიული სადაზვერვო ჯგუფის მიერ გარღვევის მცდელობა. იყო სროლები, მაგრამ გარღვევა არ მომხდარა. ამიტომ მინდა მადლობა გადავუხადო რუსეთის ფედერაციის თავდაცვის სამინისტროს, ფედერალური უშიშროების სამსახურის სასაზღვრო დეპარტამენტს ჩვენი ტერიტორიებისა და ჩვენი სიმშვიდის დაცვისთვის. რუსეთის თავდაცვის სამინისტრო ირწმუნება, რომ ბელგოროდის ოლქში 60-მდე უკრაინელი ტერორისტი და 5 ტანკი გაანადგურეს. თუმცა ინტერნეტში გავრცელებული კადრები საპირისპიროზე მეტყველებს. დრონით გადაღებულ მასალაში კარგად ჩანს, როგორ ტოვებენ დისლოკაციის ადგილებს რუსი სამხედროები. ჯავშან ტექნიკასა და იარაღს ყრიან და ტერიტორიიდან გარბიან. სიმბირული ბატალიონის მებრძოლებმა აიღეს საკონტროლო გამშვები პუნქტი რუსეთ-უკრაინის საზღვარზეც. უკრაინაში რუსეთის ფართომასშტაბიანი შეჭრიდან 2 წლის განმავლობაში. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც რუსი მოხალისეების დაჯგუფებებმა რუსეთის ტერიტორიაზე, ძირითადად ბელგოროდისა და კურსკის ოლქებში, სამხედრო ოპერაციები ჩაატარეს. რომის პაპი დასავლური სამყაროს კრიტიკის მთავარი სამიზნე ხდება უკრაინის და მის მხარდამჭერების უკიდურესი გაღიზიანება პონტიფიკოსის იმფრაზამ გამოიწვია, რომელშიც ის უკრაინელებს დანებებას ურჩევს. ფრანცისკე თავის ინტერვიუში ამბობს, რომ კრემლის წინააღმდეგ მებრძოლი ქვეყანა მარცხთან ახლოსაა და დროა თეთრი დროშა აღმართოს. ამ ინტერვიუში ჯერ კიევში და შემდეგ ევროპის სხვადასხვა დედაქალაქებში უმწვავესი პასუხები მოჰყვა. საზოგადოება და პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც დარწმუნებულნი არიან, რომ უკრაინის მხარდაჭერა ეს არის ბრძოლა კრემლის ბოროტების წინააღმდეგ, მოითხოვდნენ ახსნა განმარტებებს პაპისგან. ვატიკანმა ოფიციალური განცხადება დღეს გააცხადა. ჩვენი ჟურნალისტი ზურა პეტროსიანი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. კანჩი ამბობენ, რომ პაპ ფრანცისკე პირველის სიტყვები არასწორად იქნა გაგებული და ის დროშის აწევაში გულისხმობდა არა დანებებას, არამედ დიპლომატიური გზებით კონფლიქტის მოგვარებას, ასე თუ ისე მას შემდეგ, რაც პაპ ფრანცისკეს სიტყვებს მსგავსი კრიტიკა მოყვა არამხოლოდ დასავლეთის, არამედ მათ შორის შეერთებული შტატების მხრიდანაც, ოფიციალურ ვატიკანს დღეს თეთრი დროშის აწევა მოუწია.
Ortiani dumili shemdeg Romis papis ganxadebaze damatebiti ganmartebis gaketeba Vatikans Mainz moutsia. Vatikanis saxamtsepom divani pontifikosis sitqobs rom Ukrainam tetri drosha unda atsios gaugebroba utsoda da ganmarta rom papi Franciske sinamduleshi molaparakebebis autsileblobaze miutitebda. Pietro Parolini tavis mimartvashi khazgasmit aghnishna rom agresori aris Ruseti. Ukrainis sinagmdeg gachagebuli omi aris ara ukontrolo stikhis shedegi. Aramed mkholod adamianis tavisuplebisa da miskensulis da shezgudvis shedegi. Ramats gamoitsvia es tragedia. Unda iqos shesadzlebloba da pasuxismgebloba gadaidgas nabijebi mis dasasruleblat da es gza diplomatiur gadaqvetilebazets gadis. Tsxadia rom orive mkhare unda dajdes molaparakebis magidastan. Agresorma ki shezqitos tsetsxli. Tavat papi Franciske avtqopobis shemdeg Tsminda Petres bazilikashi gamochnda. Misma sitqobma ukmaqopileba gamoitsvia aramkholot Ukrainashi, aramed Msoplios did natsilshits. Shveitsariis mauqebeltan Teberwalshi chatsareli interviuushi, romelits 20 marts gava etershi, jurnalistma pontifikos skitkha, rogor unda moikts'es Ukraina danebdes, radgan satanado tsinaagdegobas ver uzevs Rusets, tu es kmedeba Rusetis agresias met legitimatsias shesens. Მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ძლიერი ის არის, ვინც უყურებს სიტუაციას. Ფიქრობს ხალხზე, აქვს თეთრი დროშის გამბედაობა და აწარმოებს მოლაპარაკებებს. Როცა ხედავ, რომ დამარცხებული ხარ, რომ საქმეები კარგად არ მიდის, უნდა გქონდეს გამბედაობა მოლაპარაკებისთვის. Catolicuri samqaros sulier metaurs miqisiarad gamoexmaura Ukrainis sagareo sakmeta ministri. Chveni drosha qviteli da lurjia, romlitats vtskhovrobt, kvdebit da vimarjobt. Arasodes avtsevt sva droshas, dazera Dimitro Kulebam. Spetsialuri gantsxadeba gaavtsela Volodymyr Zelenskimats. Rusi mkvlelebi da mtsamebleb ver miiceven upro shors Evropisken, mkholod imitom rom mat ukrainelebi akaveben lurj qviteli droshis khvesh. Ukrainashi bevri tetri kedeli iqo, sakhlebisa da eklesiebis, romlebits akhla damtsvari da dangreulia rusuli ჭურვებით. Ეს ძალიან ნათლად მეტყველებს იმაზე, თუ ვინ უნდა გაჩერდეს, რათა ომი დასრულდეს. Papi Franciskes sitqobs negativuri shepaseba moqva politikosebis mkhridanats. Romis papi ghiet gaakritika Polonitis sagareo sakmeta ministrma. Latvis prezidentis mier gavtselebul gantskhadebashi ki natkvamia rom sheudzlebelia kapitulatsia borotebis tsinashe. Negativurat shepases pontifikosis sitqobi Bundestagshits. Deputati Maria Strack-Zimmermani ghiatsvams kitkhvas, ratom arakritikebs papi Kirilles, romelits ghiat uchers khars ukrainelebis mkvelobas. Gaugebari darcha Franciske pirlis gantskhadeba Germaniis sagareo sakmeta ministristvisats. Kulturpelat mai interesabs, raze picrob da vervigeb. Ukrainis tsinaagamdeg Rusetis agresiul omze saubrisas, zogierti ramis gageba mkholod mashin sheidzleba, rotsa sakutari tualit khedav. Chems tavs vekitxebi, sad aris papi? Romis papma unda itsodes amis shesakheb. Manam sanam ukrainelebi tet droshas atseven romis papma khmamaghla da sheustomlat unda mouzodos rus samkhedro damnashaveps azion tavianti mekobris drosha sikdvelis da satanis simbolo ukrainam zlieri mkhardacheris mesedji miigo natosganats jens stoltenbergma romis papis sitqobis shepasebze sghia tkva rom omshi mkholot ukraine gaimarjobs da mas amistvis damatebiti sheiaragebas chirdeba Ახლა ucrainelebis danebebis shesakheb saubris dro ar aris. Es ucrainelebistvis tragedia ikneba. Aseve es qvela chvenganistvis sashishi ikneba. Kapitulatsia mshvidoba ar aris. Rusetis prezidentma Vladimir Putinma daiqo es omi da sheuzlia is dghesve daasrulos. Chven unda gavagrdzelot Ukrainis dakhmareba, rata vachvenot prezident Putins, rom is ver miigebs imas rats surs brzolis velze. Romis papis განცხადებები აქამდეც გამხდარა კრიტიკის საბაბი კონფლიქტის მონაწილე ორივე სუბიექტის მხრიდან. Ამის მიუხედავად პონტიფიკოსი უკრაინის გულმხურვალე მხარდაჭერი რჩება, ამბობს ვატიკანი. მანამდე ფრანცისკემ თქვა, რომ ვატიკანი ჩართულია საიდუმლო სამშვიდობო მისიაში, რომელმაც კონფლიქტის დარეგულირების გზები უნდა გამონახოს. Სასწრაფოდ და სრული კონსერვაცია, ეს არის ექსპერტების პირველადი და უმთავრესი მოთხოვნა გელათის ტაძრის შესწავლის შემდგომ. Თუმცა ეს არ არის ყველაზე მძიმე შეფასება, რომელზეც უცხოელი მეცნიერების ჯგუფი საუბრობს. Კრიტიკული კერები, დაზიანებული მოზაიკა და ფრესკები, რომელთა აღდგენა უკვე შეუძლებელია. დასკვნაში კონკრეტულად არის ნათქვამი, რომ გელათის ტაძარი ვიღარასოდეს დაუბრუნდება ძველ მდგომარეობას და ახლა აუცილებელია ფოკუსირება კულტურული მემკვიდრეობის იმ ნაწილზე, რომლის გადარჩენაც ჯერ კიდევ შესაძლებელია. ნინუცა კეკელია მუშაობს თემაზე და ისახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. ნინუცა, როგორია მეცნიერების გეგმა, როგორ უნდა გაგრძელდეს სამუშაოები?
დაასკვნა პირველად არსებობს და მძიმეა, რაც შეეხება გეგმას, კვლევა მიმდინარეობს ახლა იმ დაზიანებული სივრცეების, რომელიც წლების მანძილზე არის გელაჩი და კიდევ უფრო ზიანდება. ხუთი წლის მანძილზე ჩვენ მუდმივად ვისმენდით თუ ქართველი თუ უცხოელი ექსპერტების მხრიდან მძიმე შეფასებებს, რომ არ არის დადგენილი მაგალითად დაზიანებების კერებს, რა იწვევს დაზიანებას, დაზიანების კერებზე არ არის შესწავლილი, რა ასრულებს კედლებს და აღმოჩნდა ბოლოს, რომ გუმბათიც კი არ იყო შესწავლილი, ხომ არ ხდებოდა იქიდან გაჟონვაც და ხომ არ იყო სრულიად უაზრო დროებითი გადახურვები, რომელიც ეწყობოდა გუმბათის ყელს ქვემოთ. დღეს კი საერთაშორისო ექსპერტებმა კიდევ ერთხელ დადეს უმწვავესი შეფასება, ამბობენ, რომ მხატვრობას, დაზიანებულ მხატვრობას, რაც შეეხება იქიდან, ძნელად არის სავარაუდო, რომ მოხდება რესტავრაცია და აღდგენა. მოზაიკასთან დაკავშირებით კი უფრო საიმედო პროგნოზი აქვთ საერთაშორისო ექსპერტებს, თუმცა მთავარი არის ის კვლევა, რომელიც ახლა დაიწყო გელათის სამონასტრო კომპლექსში ამდენი წლის დაგვიანებით და ქართ უკვე რესტავრაციის საბჭოს წარმომადგენლის თავმჯდომარის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ ცხადია, ყველაფერი ვერ შენარჩუნდება და ყველაფერი ვერ გადარჩება. იმისათვის, რომ რაც არის, ის მაინც გადარჩეს, შენარჩუნდეს და რესტავრაციას დაექვემდებაროს, აუცილებელია კონსერვაცია, სრული კონსერვაცია, ანუ სრული დროებითი გადახურვა, რაზეც არ გვაქვს პასუხი დავით ლორთქიფანიძისგან, როდის დაიწყება შესაბამისი სამუშაოები, იმის გათვალისწინებით, რომ მოსალოდნელია დიდი ნალექი წელიწადის ამ დროს, შესაძლოა ეს შენარჩუნების მცდელობა რისიც აქვთ ექსპერტებს, ისიც კიდევ უფრო დაზიანდეს გელაჩი. 21 კრიტიკული კერა და დაზიანებული უნიკალური მოზაიკა. საერთაშორისო ექსპერტები გელათის მდგომარეობას კრიტიკულად აფასებენ. მკვლევარები საქართველოში რამდენიმე დღეა იმყოფებიან და წლების მანძილზე სამონასტრო კომპლექსში შექმნილი უმძიმესი მდგომარეობის მიზეზებსა და შედეგებს სწავლობენ. პირველადი შეფასებით კედლის მხატვრობასთან დაკავშირებით საიმედოს ვერაფერს ამბობენ. რაც შეეხება უნიკალურ მოზაიკას, მისი გადარჩენის იმედი ჯერ კიდევ არსებობს. ერთი შეხედვით მოზაიკის დაზიანების მასშტაბები უფრო ნაკლებია, ვიდრე კედლის მხატვრობის. გელათის მოზაიკა თავის თავზე თვითონ საუბრობს, ის არის უმნიშვნელოვანესი მოზაიკა. მას სჭირდება რესტავრაცია, გვაქვს დანაკარგები ქვემოთ. მდგომარეობა შედარებით ოპტიმისტურია, მაგრამ საჭიროებს გამოსწორებას. ყველაფრის აღდგენა შეუძლებელია, ასეთია გელათის რეაბილიტაციის ეროვნულ სამეცნიერო საბჭოს ხელმძღვანელის შეფასება. ეროვნული მუზეუმის დირექტორი ჯერ კიდევ დეკემბერში ამბობდა, რომ კონსერვაციისთვის საჭირო სამუშაოები მარტში დაიწყებოდა. დღეს დავით ლორთქიფანიძეს სრული დროებითი გადახურვის დაწყების ზუსტი დრო აღარ დაუსახელებია. არავინ არ წარმოიდგინა, რომ ერთ წუთში ეს ყველაფერი შეიცვლება, ამიტომ საჭირო არის, რომ იყოს ძალიან სწორად დაგეგმილი. შეუძლებელია, რა თქმა უნდა, ყველაფრის აღდგენა. ეს პრობლემები ერთი კვირის და ერთი წლის არ არის, ალბათ დიდი ხნის არის. ძეგლის მძიმე მდგომარეობაზე საუბრობს მამა კირიონიც, რეაბილიტაციის დროებითი კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. საპატრიარქოს წარმომადგენელი დაზიანებებისა და ჩამორეცხილი მხატვრობის შესახებ ბევრს არაფერს ამბობს, მაგრამ გვიყვება საერთაშორისო ექსპერტებზე, რომლებიც ადგილზე მუშაობენ. ამბობს, რომ მოზაიკის უნიკალურობით უცხოელები გაოგნებული არიან. დღეს უკვე ჯგუფი დაიწყებს ამ მოზაიკის სრულ დამუშავებას. ჩვენ გვაქვს მართლაც სოფლიო დონის უნიკალურ მოზაიკასთან საქმე და აღფრთოვანებულია ადამიანი ჩვენი გელათის ღვთისმშობლის მოზაიკით. ახლა ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია ძეგლის კონსერვაცია, ოღონდ სრული კონსერვაცია, რათა შესწავლა და სამუშაოები განგრძობითი დაზიანებების გარეშე ჩატარდეს. ქართულ მხარეს UNESCO-ს წარმომადგენლებთან ორი პროექტი ჰქონდათ გაგზავნილი. ერთი პროექტით ისინი საერთაშორისო ექსპერტებს გუმბათის ქვედა დონეების დროებით გადახურვას თავაზობდნენ, მაგრამ UNESCO-მ ეს იდეა დაიწუნა, რადგან აღმოჩნდა, რომ ამ ხუთი წლის მანძილზე მონასტრის მუდმივი დაზიანებების მიუხედავად არავის შეუსწავლია გუმბათი და გუმბათის ყელი, საიდანაც ასევე შეიძლება წყალი ჟონავდეს. ფიქრობდით, რომ ეთყოდა კონკრეტულად როდის დაიწყებოდა ეს სამუშაოები? რამდენადაც ამ შემთხვევაში 5-6 თებერვლის მოვლენებმა წყლის ინფილტრაციას გულისხმობ და ადასტურა ის, რომ ეს სახურავი, რასაც წლები ავამბობთ, ვერ უძლებს გამოწვევებს და ვერ არიდებს ნალექს ინტერიერს, ამიტომ საფრთხე არის ყოველდღიური.
Culturis opili ministri da politikosebi ara kompetenturobaze, nebis ara arsebobaze da gulgrilobaze saubroben, rats mati shepasebit umnishnolovanesi dzeglis dazianebis mtavari mizezi gakhda. Politikosebi kulturis ministrisa da kulturis komitetis tavamjdomaris pasukhis mgeblobis sakitkhis daqenebas da gelatis ganadgurebis sakmeze sastrapot gamdziebis daqebas itkhoven. Arasnari intelectualuri sachobișe ikuna, arhteba temis cinșul, arhteba programis realistul, strafi programis, crisis management, samokmedeba da dadeba, ce să mămze droic argeba, preskebiciua, kavaldebis mimosula zambeuria, ahuchoelebi chanan, magram realura tarape arketeba. Radkvam da gamudzeba da satrebia, da li engamciruale takte urat, imit orom hutic liskan magopași, gelati paktobrivat marto datova, heli supleba, mași. Rodesat, undam, istorie n-a bicepe gata dgmuli, o, helisuple bisim hridan, helisuple bata kavebuli, o, gansuhoebuli azrisadamiene bis devnica ministroși. Როგორც საერთაშორისო ექსპერტები ამბობენ, მათი სამეცნიერო ხედვა ახლა საერთაშორისო ფილტრებს გაივლის. იუნესკოდან თანხმობაა კონკრეტულ პროექტზე, რაც ძეგლის სრულ კონსერვაციას გულისხმობს. ახლა ისევ საქართველოს ხელისუფლების და მის მიერ შექმნილი კომიტეტის პასუხისმგებლობა, რამდენად სწრაფად გადახურავენ გელათ სრულად, რომ ნალექმა რისი გადარჩენა შესაძლებელია, ისიც არ გაანადგუროს.